მოგესალმებით ყველას, მე ხართ გოლზემის სახეზე. დღევანდელ ვიდეოში უნდა დავტესტოთ Ultimate Pickaxe-ები. Ultimate Pickaxe-ები არ არის თამაში დამატებული, მოდების საშუალებით ავიღე და ამ Pickaxe-ებს აქვთ გასაოცარი ძალები, რომელიც დაგვეხმარება სხვადასხვა ეფექტის წარმოქმნაში. სანამ ვიდეოზე გადავალ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარზღლები. 900 გამომწერამდე ცოტა გვეკლია, დააჭირეთ, გამოიწერეთ, რომ ავიდეთ 900 გამომწერზე და 1000 გამომწერზე გავიდება უამრავი მაგარი ვიდეოები. ეხლა კიდე შევუდექით ჩვენს ვიდეოს. დავიწყეთ და ვნახოთ რა დევს ჩვენს გასაოცარ სკივში. ეხლავე გავიგებთ და ეს არის two-side pickaxe, რომელიც დაგვჭირდება და გადმოვდოთ აქ. ეს რა არის? Poseidon pickaxe, რომელიც ასევე დაგვჭირდება და გადმოვდოთ ისევე მანდ. Magnetic pickaxe, მაგნიტური pickaxe არის დიდი ალბათობით, რომელიც ესე დაგვჭირდება. ეს რაღაა? Glitch pickaxe. კარგად ჩხერს ესეც. Explosive pickaxe, რომელიც ფეთქდება წესით. Fuzzy pickaxe, ყველა pickaxe-ის მამაო, აქ ესე გვიშენებს. Cookie pickaxe, Ender pickaxe და Nether pickaxe და Rainbow pickaxe. ძალიან საინტერესოა და მოდი დავიწყოთ მაგნეტიკ კი არა და two-side pickaxe. ძალიან მაინტერესებს რა შვება ჩვენი two-side pickaxe და როგორც ჩანს მიწაზე არაფერს არ შვება. მოდი ჩავიდეთ დაბლა რომ ქვები ვიპოვოთ და იქნება ქვაზე მაინც დგას რაღაც. და წესი დიდი ალბათობით ის ოპა ანუ ერთი გატეხვით, ერთი ბლოკის გატეხვით ძალიან ბევრს ტეხავს. აი პროსტა შეხედეთ ხალხო, იმენად ძალიან ბევრს ტეხავს, რაც ძალიან კარგი არის ეს ჩვენთვის. და აიმე, ძალიან მაგარია ესეც, ძალიან მაგარია. Two-side pickaxe დაუწეროთ 10-დან 8, იმიტომ რომ კარგი იყო და ეხა დავტესტოთ Poseidon pickaxe და ნახოთ რას იზევს. ეს რა არის ძმა? ძალიან ნელა უთხრით, ძალიან ნელი მოძრაობა აქვს ხელის და ვნახოთ აბა რამეს იზავს. ეხა უეჭველი რაღაცა დიდი აფეთქება შეიძლება მოხდეს. Poseidon pickaxe ბანძობა იყო, 10-დან 2 დაუწეროთ, ან მე ვერ გამოვიყენე, ზუსტად არ ვიცი და ეხა დავტესტოთ Magnetic pickaxe, რომელიც ხელში გვიჭირავს და ესეც მიწებზე ჯერჯერობით არაფერს არ შვება, იმედია ქვაზე იზავს რაღაცას. დავამუღამე ხალხო ეს რა შვება ეს magnetic pickaxe, აგერ მოვტეხოთ ბარემ ეს ჩვენი მიწის ბლოკები და ამ magnetic pickaxe რო ავიღებ, ყველას ერთდროულად აიღებს. ძალიან გამოსადეგია, დაჟე შეგიძლია შორიდანაც აიღო, რაც ეგდება და მოდი ამას დაუწეროთ 10-დან 8 ამასაც, იმიტომ რომ ძალიან გამოსადეგია. შემდეგი ჩვენი glitch pickaxe ჯერი არის და სიმართლე რო გითხრათ, არ ვიცი ზუსტად რა შვება. და ესეც არ მოქმედებს ქვიშებზე და ქვებზე წესი დიდი ალბათობით იმოქმედებს და პროსტა ძალიან სწრაფად ეხავს და გამიტყდა უკვე ძმა. ძალიან სუსტი არის, კრეატივისავით სწრაფად ეხავდა, მაგრამ სუსტი არის ძალიან რა. ადვილად ტყდება და მოდი ამას დაუწეროთ 10-დან 5, იმიტომ რომ ბანძობა იყო. ეხლა დადგა ჩვენი TNT pickaxe-ის გამოყენების დრო და ეს დიდი ალბათობით ააფეთქებს და ააფეთქა. ვაიმე მართალი ვთქვით შემი, კაი. აფეთქებს ეს, იმენად ძალიან აფეთქებს. და მოდი ჩავიდეთ დაბლა და დავაი, იმედი არ მოკვდებით. ჩემი კაი. იმენა აგვაფეთქა ძმამ. და ბარე მოდი ამას დაუწეროთ 10-დან 6, იმიტომ რომ დიდი არაფერი არ იყო. დაგვჭა რამოდენიმე pickaxe, Ender pickaxe, Father of all pickaxe, Cookie pickaxe და Nether pickaxe. მოდი ეხა გამოვიყენოთ ჯერ Ender pickaxe და გავიგოთ რას შვება. მოდი ბარემ ესეც ქვებზე გამოვიყენოთ და გადმოგვატელეპორტირა ძმა. ოპა, ძალიან კაი არის იმენა, და რასაც ვტეხავ იქ გვატელეპორტირებს როგორც ჩანს. ძალიან კარგი არის და ამას დაუწერ 10-დან 8-ს. კარგია მაინც. ჩვენი შემდეგი pickaxe, ეს pickaxe არის Father of all pickaxe და რა შვება აბა? ვა, ესეც არაფერს არ შვება. მგონი არ ტყდება ეს. დიდი ალბათობით არ უნდა გატყდეს. Damage-ს არ იღებს. და სწრაფადაც ტეხავს ერთის მხრივ, ეს ძალიან კარგი არის და არ ტყდება. შვენიერია ძალიან. აქაც წერია დაჟე ვერ გატეხავთო რა. ამ pickaxe-ის გამოყენება ბევრ რაღაცაში შეგვიძლია, დაიმონდების და ობსიდიანების და რაღაცა ეგერთების გატეხვაში და თვითონ არ გატყდება ეს pickaxe და დაუწეროთ ამას 10-დან 8, კარგი არის მაინც. გადავინაცვლეთ ჩვენს cookie pickaxe-ზე, რომლის ჭამაც შემიძლია, შემთხვევით დავტესტე და მარტო ვიხილები, რაც დიდად კარგი არ არის და ამას დაუწერ 10-დან 2-ს, ბანძობა მაინც. კიდე რამოდენიმე pickaxe ვიშოვე, კრეატივიდან ავიღე და მოდი Rainbow Pickaxe-ი დავტესტოთ და რას ის. ვა, ჩემი! გავიქეცი, დროზე მომსდევს ვაიმე. დროზე წყალში. ვა, გონი გადავრჩი? კი, წესით გადავრჩი. ეს რა იყო ძმა? ამო კიდე გავთხაროთ რაღაც და ოპა, ეხა ოქრო დამიგდო, მგონი რანდომად ჩვება რაღაცებს. აა, ეხლა არაფერი დამიგდო. ო, ეხლა ემერალდი მგონი? არა, ის მწვანე რაღაცა, აგეთ, აი ეს. და ძალიან მაგარი არის, მაინც. ეხლა წითელი რაღაცა დამიგდო, რედსტოუნი მეგონა, მაგრამ არ არის. დავტესტოთ ჩვენი Netherite pickaxe-ი და რომელიც პროსტო სწრაფად იხავს. კი, მგონი მარტო სწრაფად იხავს და დიდ ვერაფერს ვერ შვება. არა, აქ წერია რომ ანუ ავტომატურად აპრიალებს ქვებსო რა, მაგალითად ნებისმიერი რაღაც რომ მოვტეხოთ, გადააქცევს იმათ რაც უნდა გადააქციო, ან რისგანაც შესაძლებელია დიდი ალბათობით. ხო, მგონი ეგრე არის. მოდი ამას დავუწეროთ 10-დან 6, მაინც ბანძობა. დავტესტავთ ჩვენს ბოლო PKX, Battle PKX და ქვებსაც ვერ ტეხავს. აგერ აღწერა ვნახე და წერია რომ ეს PKX გამოიყენება ჩხუბებში, ბათლებში და არ არის გათვლილი მაინინგზეო. და რა ვიცი, დიდად თუ მაინინგისთვის არ არის, დაუწეროთ 10-დან 2. და დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარს.